მოგესალმებით, მე ვარ ლია კუტანიძე, გავაკეთებ მოკლე აღწერას კომპიუტერული მეცნიერებების საგანმანათლებლო პროგრამებთან დაკავშირებით. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტზე არსებული პროფესიები არის ყველაზე მოთხოვნადი, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო დასაქმების ბაზარზე. ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტზე დღესდღეობით ფუნქციონირებს კომპიუტერული მეცნიერებების 4 პროგრამა. კერძოდ, ინფორმატიკის საბაკალავრო პროგრამა ინგლისურ და ქართულ ენაზე, სადოქტორო და სამაგისტრო პროგრამები ინგლისურ ენაზე კომპიუტერულ მეცნიერებებში. აღსანიშნავია ისიც, რომ ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტის აკადემიურ პერსონალთან ერთად სწავლების და სამეცნიერო პროცესში ჩართულები არიან წამყვანი პროფესორები დასავლეთის უნივერსიტეტებიდან. კერძოდ, ლინცის იოჰანეს კეპლერის უნივერსიტეტიდან, შტუტგარტის უნივერსიტეტიდან, პარიზის უნივერსიტეტიდან, ცვიკაუს უნივერსიტეტიდან, ბრაგანსას უნივერსიტეტიდან და სხვა. აღსანიშნავია ის, რომ კომპიუტერულ მეცნიერებების მიმართულებით რეგულარულად ტარდება სეზონური სკოლები. მაგალითად, 2019 წლის ზამთარში ჩავატარეთ სეზონური სკოლა კომპიუტერულ მეცნიერებების თეორიულ საფუძვლებში. ამავე წელს შემოდგომით ჩავატარეთ სეზონური სკოლა მანქანურ სწავლებაში, სადაც ლექციები წაიკითხეს წამყვანი უნივერსიტეტებიდან პროფესორებმა. ლონდონის საიმპერიო კოლეჯიდან ყვავდნენ პროფესორები მილანის, ვალენსიის, მადრიდის, ლივერპულის და სხვა. ასევე ყვავდნენ სტუდენტები, უცხოელი სტუდენტები ევროპიდან, ძირითადად, რომლებიც ძალიან გამოყოფილები წავიდნენ და დღემდე გვეკონტაქტებიან და გვთხოვენ ამ აქტივობის გამეორებას. 2019 წელს კომპიუტერული მეცნიერებების აკადემიურმა პერსონალმა, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ფონდებიდან აიღო 2 სამეცნიერო და 3 ინფრასტრუქტურული გრანტი, რამაც საშუალება მოგცა წარჩინებული სტუდენტები ჩაგვერთო სამეცნიერო საქმიანობაში და გარდა იმისა, რომ ისინი აემაღლებდნენ კვალიფიკაციას და შესაბამისად პროფესორებთან მუშაობით აიმაღლებდნენ კვალიფიკაციას, ასევე საშუალება მოგვეცა მათი შრომის ანაზღაურებაც მიგვეცა მათთვის შესაბამისი პროექტებიდან გამომდინარე. მე ვარ გიორგი ინჯგი, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ინფორმატიკის ბაკალავრიატის 3 კურსის სტუდენტი. მინდა აღნიშნო, რომ პროექტში ჩართული არიან მაღალი დონის პროფესიონალი ლექტორები, რომლებსაც აქვთ სამუშაო გამოცდილება დასავლეთის წამყვან უნივერსიტეტებში. კომპიუტერული მეცნიერების სხვადასხვა მიმართულების შესწავლასთან ერთად ვეუფლები სამეცნიერო კვლევით საქმიანობას. კერძოდ, ვარ ასისტენტი პროექტში, რომელიც დაფინანსებულია შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ. პროექტის ფარგლებში მუშაობთ ფორმალიზმის შექმნაზე, რომელიც შემდგომ გამოყენებული იქნება ხელოვნური ინტელექტის ამოცანების მოდელირებისთვის. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ დედაბრიშვილი, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტის ასისტენტი პროფესორი. ჩემი კვლევითი საქმიანობა ეხება ხელოვნურ ინტელექტს, კერძოდ ამჟამად მუშაობ ადამიანის ქმედების ამოცნობის საკითხზე აქციების გამოვლენის თვალსაზრისით, რაც მრავალი მეცნიერის ინტერესის სფეროს წარმოადგენს მსოფლიოში. აღსანიშნავია, რომ მანქანური სწავლების ტექნიკები ფართოდ გამოიყენება სხვადასხვა სფეროში, როგორებიცაა მაგალითად ჯანდაცვაში დისტანციური მეთვალყურეობა, დიაგნოზი, პროგნოზირება, აგრეთვე უსაფრთხოებაში, ფინანსურ სფეროში, მობილურ აპლიკაციებში და ასე შემდგომ. ამჟამად ჩვენი ფაკულტეტის რამოდენიმე წარჩინებულ სტუდენტთან ერთად ვახორციელებთ პროექტს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით, რომელიც ჭკვიანი ტელეფონის მეშვეობით ამოიცნობს მომხმარებლის წაქცევას. ამგვარად ვურჩევ დაინტერესებულ აბიტურიენტებს მონიშნო შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტი და მიიღონ თანამედროვე გამოწვევებზე მორგებული ცოდნა, რომელსაც ახორციელებს და უზრუნველყოფს ფაკულტეტის მაღალკვალიფიციური პერსონალი. გასულ წელს სრულად დაფინანსდა კომპიუტერული მეცნიერებების 15 სტუდენტის გაცვლითი ვიზიტი ცვიკაუს და დრეზდენის გამოყენებითი მეცნიერებების უნივერსიტეტში. უნივერსიტეტს გაფორმებული აქვს მემორანდუმი ისი სხვადასხვა უნივერსიტეტებთან, ისი საშუალებითაც ჩვენი სტუდენტები რეგულარულად დადიან გაცვლით პროგრამებზე. ბაკალავრიატის სტუდენტებს საშუალება აქვთ მიიღონ 2 ბაკალავრის დიპლომი, ერთი შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტიდან, მეორე ცვიკაუს, დრეზდენის ან ბრაგანსას უნივერსიტეტებიდან. მინდა აღნიშნო ის, რომ ბაკალავრიატის დამამთავრებელთა 99%
90% დასაქმებულია ადგილობრივ თუ უცხოურ კომპანიებში, სადაც ისინი სტაჟირებას გადიოდნენ. ზოგიერთი მათგანი ამავე კომპანიის უკვე წარმატებული მენეჯერიცაა. ან აგრძელებენ სწავლების შემდეგ საფეხურზე სწავლას საქართველოში თუ ზედაპირულად. მოგესალმებით, მე ვარ ნათია მამაიაშვილი, შავიზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის მაგისტრატურის სტუდენტი. ვარ ვებ დეველოპერი და ვმუშაობ დისტანციურად გერმანიაში. ამჟამად სამაგისტრო პროგრამით გათვალისწინებული თეორიული და პრაქტიკული მასალის დაუფლებასთან ერთად ვეცნობი სამეცნიერო კვლევით სფეროს. ჩართული ვარ შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ დაფინანსებულ პროექტში, რომელიც სწავლობს ადამიანის მოძრაობის ამოცნობას ხანდაზმულ მოსახლეობაში წაქცევის გამოვლენის მიზნით. დიდი იმედი მაქვს, რომ უნივერსიტეტის მიერ მოცემული ეს შესაძლებლობები უფრო მეტად შეუწყობს ხელს შემოვალ კარიერულ წინსვლას. გამარჯობათ, მე ვარ თამარ კელაძე, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტექნოლოგიების ბაკალავრიატის მეოთხე კურსის სტუდენტი. მესამე კურსის მეორე სემესტრში დავიწყე მუშაობა სოციალური მომსახურების სააგენტოში, მონაცემთა ბაზების ინჟინერის პოზიციაზე. ორგანიზაციის საქმიანობის დათვისებაში სულად დამეყარა უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა და ასევე ლექტორებით მაქსიმალურად ცდილობდნენ ხელი შეეწყოთ შემეთავსებინა ერთმანეთთან სწავლა და მუშაობა. 2015 წელს მიიღა მონაწილეობა იმ მოკლევადიან გაცვლით პროგრამაში, რომლითაც 15 სტუდენტი მიმყოფებოდით გერმანიაში გამოყენებითი მეცნიერებების უნივერსიტეტებში. გაცვლითი ვიზიტით შევიძინეთ უდიდესი გამოცდილება, რომელსაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო უნივერსიტეტს და ფაკულტეტს. მინდა შევეხო ასევე სადოქტორო და სამაგისტრო პროგრამებსაც. გვაქვს საერთაშორისო სტანდარტის სადოქტორო და სამაგისტრო პროგრამები, რომლის თეზისების რეცენზირებას აკეთებენ უცხოელი წამყვანი ექსპერტები, ჩართულებიან ამ საქმეში, რაც რა თქმა უნდა უზრუნველყოფს ჩვენი პროგრამების მაღალ ხარისხს. ასე რომ, გელოდებით ჩვენს უნივერსიტეტში კომპიუტერული მეცნიერებების პროგრამებზე თქვენ გელით ძალიან საინტერესო, დატვირთული და მრავალფეროვანი აქტივობები. მადლობა.